სახელითა მამისათა დაძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთი. სული შენი სახიერი მიწყოდეს მე ქვეყანასა წრფელსა. ბედნიერია ის ადამიანი, ბედნიერია ის ერი, რომელსაც უძღვის წინ სული წმინდა. აი დღეს ჩვენ დღესასწაულობთ ჩვენი საპატრიარქო ტაძრის დღესასწაულს, რომელიც აშენებულია ღვთის განგებით ჩვენი ერის მიერ წმინდა სამების სახელზე. სახარებაში სწერია, რომ 49 დღეს აღდგომიდან მოციქულები შეკრებილ იყვნენ იერუსალიმში და მათზე გადმოვიდა სული წმინდა სახითა ცეცხლისა ენოთა და მათ დაიწყეს ლაპარაკი უცხო ენაზე. ეს იყო უდიდესი მადლი, რომელიც სული წმინდა, რომელიც მამისაგან გამოვალს. მადლი უზურთა ყურდალი და ნაკლულებათა აღმავსებელი. და აი დღეს ეხლა ჩვენ შევასრულეთ წუხრი და წაკითხული იყო ლოცვები, მოხუმოდრეკით ლოცვები, სადაც შევთხოვეთ მშვიდობა ჩვენი ქვეყნისა, მშვიდობა ეკლესიისა, მართლმადიდებელი ეკლესიისა. და ჩვენ ფიქრობთ, რომ მადლი სულისა წმინდისა გამთლიანებს საქართველოს, დაგვიბრუნებს აფხაზეთს და სამაჩაბლოს, გამთლიანდება ჩვენი ერი სიყვარულით და სარწმუნოებით და სიხარულით. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყავთ ხელ ყოველთა თანა. ამინ. დღეს ჩვენ ვლოცავთ ილოცებიან ფოლკლორის ცენტრის სალოტბარო სკოლის ბავშვები და მასწავლებლები, რომლებიც საქართველოს რეგიონებში სწავლობენ ქართულ ტრადიციულ საგალობლებსა და ხალხურ სიმღერებს. მესტიიდან, ახალქალაქიდან, ამბროლაურიდან, ზესტაფონიდან, ოზურგეთიდან, ყვარელიდან, წალენჯიხიდან, ხობიდან, ფოთიდან, კასპიდან, ბაღდადიდან, ლენტეხიდან, ამბროლაურიდან, ონიდან, თეთრი წყაროდან, ბორჯომიდან და დუშეთიდან. ღმერთმა დაღლოცოთ და ღმერთმა ინებოს, რომ კარგი მგალობლები გამოხვიდეთ თქვენ და მომავალში კიდევ სხვები მრავალი. კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. ხვალ არის სული წმინდის დღესასწაული. ჩვენთან სამების ლავრაში არის სული წმინდის ტაძარი და ერთ-ერთი მღვდელმთავარი შეასრულებს წირვას და ხვალ საღამოს ექვსაათზე შესრულდება წმინდა სამების პარაკლისი, რომელსაც მე თვითონ შევასრულებ.
დავასვირი და გახარებული გამყოფოთ მამაზეც. ვერ იძახები, წინამძღოლობით ამოხარ.